მოგესალმებით. მოდით ვნახოთ რა აღიარებით მოვა პარტნიორი თქვენთან მიმართებაში, რას აღიარებს. ნახოთ ვინ არის, ვინ მოვიდა. ადამიანი, რომელიც ახლა არის დაპაუზებული, რომელთანაც შეიძლება არ გაქვთ ურთიერთობა, ან თუ გაქვთ ურთიერთობა ძალიან ისეთი ზომიერი, არ წინ მიდის, არც უკან მიდის, ცოტა ისეთი ემოციური, ცოტა გაურკვეველი და რაღაცა ესე ვიტყოდი, ჩამოუყალიბებელი მდგომარეობით არის, ხო? კარგით, რას აღიარებს? იმას, რომ მას უნდა რაღაცა ემოციები, მას უნდა რაღაცნაირად წინ წასვლა, მას უნდა მიზნების ასრულება, მას უნდა თქვენგან ენერგიები, მას უნდა რაღაცა არა მარტო ენერგიები, მას უნდა რომ ცხოვრება დაალაგოს და თავიდან დაიწყოს, ხო? აღიარებს იმას, რომ ცით რა არის, აი თქვენთან ურთიერთობასთან დაკავშირებით არა, ზოგადად ამ ადამიანს უნდა რომ რაღაცა განახლდეს მისი ცხოვრება, რაღაცა პრობლემები დაასრულოს, რომელიც მას აქვს. იყოს ბედნიერი, იყოს ემოციური, იყოს სტაბილურობაში, რაღაცნაირად გამარჯვებული გამოვიდეს, ხო, რაღაცა სიტუაციებიდან, რომელიც ხელს უშლის ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე, ხო, თქვათ, აი ადამიანს უნდა რომ დაალაგოს თავისი ცხოვრების ყველა ასპექტი და თავიდან დაიწყოს ბედნიერი ცხოვრება, განულებული, ახალი ფურცლით ცხოვრება. კარგით. თქვენთან მიმართებაში რა უნდა ამ ადამიანს? ჯერ არის ის არ არის ჩამოყალიბებული, ჯერჯერობით ფიქრობს რა უნდა, ჯერჯერობით იმდენად ცუდად გნობს თავს, შეიძლება აქვს რაღაცა პრობლემები, ან თავის ტკივილები, ჯანმრთელობის პრობლემები, ვერ პოულობს გასაღებს, რომლითაც რაიმეს შეიძლება უნდოდეს. თუმცა მას უნდა რომ იყოს ისე, როგორც ის იტყვის, მას უნდა რომ იყოს რაღაცა იმ ემოციებში, რომელიც მისთვის იქნება მნიშვნელოვანი. მას უნდა თქვენგან ემოციები, მას უნდა თქვენგან სიყვარული, მას უნდა თქვენგან რაღაცა დარღვევა იმ სიტუაციის, თუ თქვენ ხართ გარიდებული ამ ურთიერთობას, მით უმეტეს უნდა რომ დაბრუნდეს. აქ თუ ოჯახური ურთიერთობის მდგომარეობა არის და ადამიანი, მამაკაცი ან ქალბატონი არ ვიცი, წასული არის ოჯახიდან, მას უნდა რომ აღდგეს ეს ოჯახური მდგომარეობა. თუ არა, ყოველ შემთხვევაში აქ ქალბატონია წასული, ესე ვიტყოდი და უნდა რომ დაბრუნდეს, უნდა რომ ამ ქალბატონმა გახსნას ის საზღვრები, რომელიც დაუწესა, ხო? კონკრეტულად რა ქმედება ექნება, რა იქნება? ჯერჯერობით თვითონაც ძალიან მყარად იქნება, მიუხედავად იმისა, რომ მას უნდა რომ მოვიდეს, მიუხედავად იმისა, რომ უნდა რომ დაგიბრუნოთ, ის აუცილებლად მყარად იდგება თავის პოზიციაზე, ჯერჯერობით არ გადმოდგავს ნაბიჯს, იმიტომ რომ არა აქვს ბოლომდე გარკვეული რა უნდა, რატო უნდა და რისთვის უნდა, ჯერ იქნება